Ring gakhte ba umaglesi sarchevno komisiis samit evri khutitslit. Gadatsqatile ba umaglesma sabjon 14 dreshi unda miigos. Tavisi archevani archekhabadze mokve gaakete da 9 katsiani siiden sakanomdeblo organos 6 katsis chamonatvali dges gadaugzavna. Umaglesi sabjos umravlesoba sasrulveli kandidatis asarchevat saciro 11 khma ar gaachnia. Amitom tavisupal demokratebtan tanamshromlobis sruls fraktsia kartuli otsnebis tamjdomare ghia dafiksirebs. Savaraudot 6-dan 1-1 mkhardacherili kandidati sore tavisupali demokratebis mer ikneba წარდგენილი. Ოთხი კანდიდატიდან, რომელთაგან ორი უნდა შეირჩეს თითოეული მმართველ კოალიციასთან ასოცირდება, თუმცა მათი შანსები მათივე პოლიტიკურ ფასზეა დამოკიდებული. პარტიული წარსული მხოლოდ მეექვსე კანდიდატს, გია ქარცივაძეს არ აქვს. Irakli Gvaramia Zurab Goliadze, Ramaz Golomonidze, Sofio Kakhidze, Tornike Mzhavanadze da Gia Kartsivadze. Umaglesi Saarchevno Komisiis vakantur pozitsiebze, sami kandidaturis archeva sakanomdeblo organus deputatebs, zemot khsenebuli shemadgenlobidan moutsevs. Aqaris mtavrobidan aghnishnuli sia umagles sabchoshi dges gadaigzavna. Qvela vigatsastan asotsirdeba mtavaria tsarmodgenili sabutebi da piradi sakmeebi ganatskhada umaglesi sabchos tamjdomarem. Ყველა ვიღაცასთან ასოცირდება. Ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს საბუთებს, რომლებიც წარმოადგენილია მათი პირადი საქმეები. Ამ პირადი საქმეებს შეისწავლიან დეპუტატები. ექვსივე კანდიდატურა კომპეტენტურია, შესაძლოა ოდესღაც იყვნენ პარტიის წევრები, თუმცა დღეს არ არიან. ასე გამოეხმაურა ზურაბ გოლიაძისა და რამაზ გოლომონიძის პოლიტიკურ ბეკგრაუნდს ალექსანდრე ჩიტიშვილი. დეპუტატი კონსულტაციებს თავისუფალ დემოკრატებთან გეგმავს. ექვსივე კანდიდატის კომპეტენტური თავის საქმეში რაც ხდება პოლიტიკურობას, მაგალითად ვიტყვი რომ მალიკო გოლიაძე ოდესღაც იყო რესპუბლიკურ პარტიაში, მაგრამ ეს იმას ამისთვის პარტიის წევრია. იმედი მაქვს რომ შევჯერდებით მოლაპარაკებებს აუცილებლად გავმართავთ თავისუფალ დემოკრატიულ ფრაქციასთან. ექვსივეს მივცემდი ხმას, ყველა სერტიფიცირებული და პროფესიონალია, აცხადებს ანზორ თხილაიშვილი. ექვსივე არის პროფესიონალი, ექვსივე არის სერტიფიცირებული და დიდი სიამოვნებით ჩემზე რომ იყოს დამოკიდებული 6-6-ს მივცემდი ხმას. თავისუფალ დემოკრატებთან დაახლოებულ პირად აღიქმება თორნიკე მჟავანაძეც, თუმცა აჭარის უმაღლესი საბჭოს ფრაქცია თავისუფალ დემოკრატებში მის პარტიულ აქტივისტობას უარყოფენ. სულხან ღლონტი მას აქტიურ განათლებულ პიროვნებად ახასიათებს. ვიცნობ თორნიკე მჟავანაძე ძალიან დიდი ხანია და ვიცნობ საზოგადოებრივად აქტიურ ადამიანს, როგორც ძალიან განათლებულ ადამიანს. რაც შეეხება სხვა კანდიდატურებს, მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად პრაქტიკულად თანაბრად არის ჩემთვის აღქმული მათი პროფესიონალიზმი. წარმოდგენილი კანდიდატებიდან თორნიკე მჟავანაძე ერთადერთია, ვისაც დადებითად ახასიათებს დამოუკიდებელი დეპუტატი მედია ვასაძე. მისივე თქმით, იგი თითოეული მათგანის ბეკგრაუნდს გადაამოწმებს. მე მაინტერესებს მათი აქტიობა როგორ იყო, ვისაც აქ რა თქმა უნდა საარჩევნო ადმინისტრაციაში მუშაობის გამოცდილება. და მე მაქვს პრეტენზია ისეთ ნეიტრალურ კანდიდატზე. მხოლოდ ერთ ადამიანზე შემიძლია გარკვეულწილად გავაკეთო აქცენტი, ეს გახლავთ, მე თუ არ ვწდები მჟავანაძე, დანიშნულ შესწავლას ვიწყებ. მთავრობას არჩევანს უწუნებენ და კანდიდატების მმართველ ძალასთან სიახლოვეზე საუბრობენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. შემიძლია გითხრათ, რამოდენიმე კანდიდატზე პირადად შემიძლია მინიშნება გავაკეთო, რომ არის ძალიან დაახლოებული მართველ ძალასთან და ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ის პრინციპი არის დარღვეული. სამი ვაკანტური პოზიციის შესავსებად დეპუტატთა 11 ხმა საჭირო. თუ რომელიმე კანდიდატი ხმათა საჭირო რაოდენობას ვერ მიიღებს, მაშინ მთავრობის თავმჯდომარეს სიას საკანონმდებლო ორგანოს მეორედ გადაუგზავნის.